გამარჯობა. Მე ვარ სალომე და ეს არის ალტას ვიდეო ბლოგი. Უკვე ყველამ ვიცით და ალბათ ჩვენი განხილვაც ნახეთ Samsung-ის ახალი კეცვადი ფლაგმანების Galaxy Z Fold 3-ისა და Z Flip 3-ის შესახებ და თუ ჯერ არ დინახავთ, ის მარტივად შეგიძლიათ მოიძიოთ ჩვენს სოციალურ მედიაში. არანაკლებად მნიშვნელოვანი კი არა და საკმაოდ დიდი ამბავიც არის ის, რომ ამ ფლაგმანურ სმარტფონებთან ერთად გამოვიდა საათებისა და ყურსასმენების სრულიად ახალი სერია. ესენია ჭკვიანი საათები Galaxy Watch 4 და Galaxy Watch 4 Classic. ასევე მუსადენო ყურსასმენები Galaxy Buds 2. ამ ვიდეოში მოკლედ მოგვიყვებით სწორედან ფუნქციური მოწყობილობების შესახებ. Სანამ დიზაინსა და ტექნიკურ ნაწილზე გადავალთ, გიტყვით, რომ უკვე 8 წელია რაც Samsung-ი ციფრულ აქსესუარებს ავითარებს. Პირველი მოწყობილობები Samsung Gear სერიის ჭკვიანი საათები იყო. შემდეგ Galaxy Watch სერია Tizen ოპერაციული სისტემით. თუმცა Samsung-მა გაითვალისწინა მომხმარებლის სურვილები და წელს პირველად ვიხილეთ smart საათები Android-ის ბაზაზე. მიუხედავად იმისა, რომ Galaxy Buds სერია სულ რაღაც 2 წელია არსებობს, ეს არის ყურსასმენების მეხუთე ვერსია. Samsung-ის მომხმარებლებს ის ძალიან უყვართ და ამიტომ ბრენდმა წელსაც გადაწყვიტა ახალი ვერსიის გამოშვება. ახლა კი ვნახოთ, როგორია ახალი აქსესუარები. თავდაპირველად გეტყვით დიზაინზე. როგორც უკვე აღნიშნე, ბრენდმა ორი ვერსია შემოგთავაზა. რა თქმა უნდა, განსხვავებული დიზაინებით. ჩვეულებრივი Watch 4 გვაქვს 40-იან 54 მმ-იანი დიამეტრით. ის შედარებით სპორტულია, ყოველდღიური და ამავდროულად მიმზიდველი ვიზუალით არის წარმოდგენილი. დამზადებულია ბრონირებული ალუმინისგან, სამაჯური კი სილიკონისგან. კლასიკ მოდელს აქვს 42-იან 56 მმ-იანი ვერსიები. ის უფრო კლასიკურ საათს მოგვაგონებს. ეკრანის გარშემო აქვს მოძრავი ფიზიკური რგოლი, რომელიც მენიუში ნავიგაციაშიც გეხმარებათ. მისი სამაჯური ტორნარევი სილიკონით არის დამზადებული, კორპუსი კი უჟანგავი ფოლადისაა, რაც დამეთანხმებით რომ ზრდის მის გამძლეობას. განსხვავებული ზომების შესაბამისად წონა მერყეობს დაახლოებით 26-დან 42 გრამამდე, ასევე სხვაობა ეკრანის ზომებს შორისაც. ფუნქციონალური თვალსაზრისით ამ ორ მოდელს შორის მეტი განსხვავება არ არის. ყველაზე მთავარი რაც ხდის ამ საათებს კიდევ უფრო მიმზიდველს ოპერაციული სისტემის განახლება. არსებულ საათებში ჩაყენებულია Wear OS. Android-ის ბაზაზე, რაც საათის ინტერფეისს ძალიან კომფორტულს ხდის. შესაძლებელია Google-ის აპლიკაციების დაყენებაც კი. მაგალითად, Google Maps-ის, რომელიც GPS-ისა და კომპასის გამოყენებით უკვე ზუსტად აჩვენებს მიმართულებას. გარდა სტანდარტული ფუნქციებისა, როგორიცაა გულისცემის, სისხლის წნევის, ძილის ხარისხის გაზომვა, გაჩნდა ახალი ფუნქციები: ორგანიზმის შემადგენლობის ანალიზი და ასევე ეგრეთ წოდებული ბიოიმპედანსი, რომელსაც ადრე მხოლოდ smart სენსორებზე ხვდებოდით. მას შეუძლია გაზომოს სხეულის მასის ინდექსი, წყლისა და ცხიმის პროცენტი ორგანიზმში და ასე შემდეგ. ანუ რაღაც დონეზე ჩაატაროს მთელი ორგანიზმის ანალიზი. რა თქმა უნდა, ეს მონაცემები ვერ იქნება გამოყენებული სამედიცინო მიზნებისთვის და არ შეიძლება მიიჩნეოდეს მეცნიერულად ზუსტად, თუმცა რეალობას ნამდვილად ასახავენ. გარდა ამისა, მას შეუძლია გაზომოს წნევა, რაც კიდევ უფრო ამარტივებს საკუთარი სხეულის მონიტორინგს. ჯამში გამოდის, რომ ამ მოწყობილობას დაახლოებით 95 სხვადასხვა სახის ფიზიკური აქტივობის დოკუმენტირება შეუძლია. Galaxy Watch 4 ნამდვილი კომპანიონია ნებისმიერი ფიზიკური აქტივობის დროს. Watch 4-ს რამდენიმენაირი მართვის სისტემა აქვს. მექანიკური, სენსორული და ჟესტებით მართვა. მაგალითად, ხელის გაქნევით შეგიძლიათ უპასუხოთ შემოსულ ზარს. ეკრანზე დაკაკუნებით კი შეასრულოთ რაიმე ფუნქცია. Samsung-ის ეკოსისტემა კიდევ უფრო მეტად დაიხვეწა. საათები, ყურსასმენები, smartphone-ები ერთმანეთს ძალიან კარგად უკავშირდებიან. მათ შორის ინფორმაციის მიმოცვლაც კი უკვე შესაძლებელია. მაგალითად, საათით თქვენ შეგიძლიათ მთლიანად მართოთ Buds ყურსასმენები. ერთი სიტყვით, ეს smart საათი ყოველდღიურობას უფრო გაგიმარტივებთ და თქვენი იდეალური დამხმარე გახდება. რაც შეეხება ტექნიკურ მონაცემებს, Samsung-ის smart საათების ეკრანი ისედაც არაჩვეულებრივი იყო და ახალ მოდელებშიც გვაქვს სენსორული Super AMOLED ტიპის ეკრანი, კვეთრი და ლამაზი ფერებით, რომელიც დაცულია Gorilla Glass DX ტექნოლოგიით. როგორც უკვე აღვნიშნე, Watch 4 სერიის ფიზიკური და შესაბამისად ეკრანის ზომებიც განსხვავებულია. საერთოდ ჯამში გვაქვს 1.2 ან 1.4 ინჩიანი ეკრანის მქონე საათები, განსხვავებული გარჩევადობითა და ელემენტის მოცულობით. ამავდროულად მნიშვნელოვანია ისიც, რომ ახალ საათებში მოთავსებულია Exynos W920 ჩიპი, რაც ამ მოწყობილობებს ეხმარება სწრაფად მუშაობაში. Watch 4 სერიის ყველა მოდელს აქვს 16 GB-იანი შიდა და 1.5 ოპერატიული მეხსიერება.
Bluetooth 5.0-tan ertat gvaqs Wi-Fi da NFC kavshirit. Saatebs ert damqtvaze 40 saatamda sheuzlet mushaoba gvaqs. Strafat damqtois rejimits, 9:00 saatis magnitur damtenze miertebis shemdeg saatebis gamoqeneba 10 saatis manzilze shegizriat. Sruliad damqtvas ki mkholot 2 saatis sjirdeba. Voshat xserias aqs 5 ATM sertifikati izlebs tsqalshi 50 metr siqmeze ulimito droit. Asave samkhedro donis datsva magali temperaturisa da sva garebunebrevi faktorebisgan. Gadavidet usadeno qursasmanebze, bats 2 tsarmodgens tsina galaxy bats plusis gagrzelebas, romelshits gaumjobesebulia rogorc dizayni ise tehnikuri mkhare. Qursasmanis damteni keisi tsina galaxy bats live da galaxy bats pros keisebis identuria. Tu magalitet tkuens akhlobel adamians aks aghnishnuli modelebi, tkuen ki bats 2 shezlebt tkveni qursasmanis damqtas mati keisi dras dametakhobit rom zalyan komfortulia. Qursasmanebi garedan gulsabnebs gaus. Isini kargad jdeba qurshe tito matgani itsonis mkholot 6 grams. Rachekhaba khmas aqs ori dinamiki, buferi da twitteri. Basebi kargad ismis maghal da dabl khmastan ertat Zina Buds Plus modeltan shedarebit siakhlia dakhvezeli khmis chakhshobis rejimi, romelits 3 mikrofonis da 1 damatabeti sensoris qalobit zalyan kark shedeks izleba. Is elektronula damushavebs garekhvebs, magalitsiat telefonze saubris dros aghikoms mkholot tkuen khmas. Buds 2-is elementi khmis chakhshobis funktsiit 5 saat izlebs, keisis dakhmarebit ki 20 saatamde. Ხმისჩახშობის ფუნქციის გარეშე დაახლოებით 8 საათი მხოლოდ ხურსასმენი და 30 საათამდე кейსთან ერთად. ხურსასმენებს აქვთ ისეთი სენსორული ფუნქციები, რომლებიც ლაპარაკის დროს არჩევენ რა უნდა გავიგოთ და რა არა. მაგალითად, მას შეუძლია გარჩეს ქარის, მანქანების სხვა ფონური ხმაური, შეაკავოს ის და გამოკვეთოს თქვენი საუბარი. რაც შეეხება ბაცის სხვა ბრენდის smartphone-ებთან დაკავშირებას, შესაძლებელია, თუმცა შეზღუდულად, ყველაზე კარგად ხურსასმენები მაინც Samsung-ის მოწყობილობებთან მუშაობს. ორივე გაჯეტის ახალ სერიებში გაუმჯობესება აშკარაა. საათებში ვიხილეთ ახალი ოპერაციული სისტემა, რომელმაც ისინი კიდევ უფრო ფუნქციური გახადა. რაც შეეხება ხურსასმენებს, ბაც 2 წინამორბედთან შედარებით კიდევ უფრო დაიხვეწა და კომფორტული გახდა. Samsung-ი თავდაჯერებულად აგრძელებს საკუთარი ტექნოლოგიებისა და ყველაზე გაყიდვადი პროდუქტების განვითარებას. ეს სულ ეს იყო მეგობრებო, უფრო მეტი ტექნიკური დეტალისა და ხელმისაწვდომი ფერების სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. აქვე შეგახსენებთ, რომ Alta Samsung-ის ოფიციალური პარტნიორია. შესაბამისად, Samsung-ის პროდუქციის შეძენა შეგიძლიათ ოფიციალური ჰოლოგრამითა და გარანტიით. გახსოვდეთ, ახალი თაობის ტექნიკა Alta-შია.